სპექტაკლით თავშესაფარი გაიხსნა ახალი თეატრალური სეზონი ხულოში. ერთთვიანი პაუზის შემდეგ ხულოს დრამატული თეატრის სამსახიობო დასმა შემოქმედებითი პროცესი განაახლა. სპექტაკლის რეჟისორი ნიკოლოს საბაშვილია. ახალი სეზონიდან აჭარის განათლების სამინისტროს პროგრამის ფარგლებში ხულოს თეატრში დრამატურგთა ჯგუფი იმყოფება. ისინი მაყურებელს ერთი თვის განმავლობაში კიდევ ერთ ახალ სპექტაკლს შესთავაზებენ. ხულოს დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის როინ სურმანიძის თქმით, ახალი სეზონიდან მაყურებელი ხულოს თეატრში რამდენიმე პრემიერას იხილავს. ახალი სეზონი ნიკბატონ ნიკოლოს საბაშვილის სპექტაკლით, საავტორო სპექტაკლით და რეჟისორის კიდე ესე იყო თავშესაფარი, რომელიც უამრავჯერ ნახა ჩვენმა მაყურებელმა. ამ სპექტაკლით ვიყავით გასტროლზე, სადაც ძალიან კარგი მოწონება დაიწყო. ეს პროექტი ემსახურება ქართული თანამედროვე დრამატურგიის განვითარებას. ამიტომ ჩვენ ვართ აქ, რომ დავწეროთ პიესები, შემდეგ აირჩევა ერთი პიესა და დაიდგმება ჟიური, რომელსაც აირჩევს. ჩვენ დღეს ნახეთ სპექტაკლი, გავიგეთ, როგორი შესაძლებლობები აქვთ მსახიობებს და ერთი თვის განმავლობაში უკვე დავწერთ პიესას. ჯერ არ ვიცი რა იქნება, რა პიესები იქნება. ჩვენი თეატრი ორიენტირებულია მხოლოდ თანამედროვე დრამატურგიაზე, როგორც ქართულ, ასევე უცხოურ. და რაც შეეხება სპექტაკლების რაოდენობას, ჩვენ ფიქრობთ, რომ აი მომავალი წლისათვის, ისე როგორც წელს, საბიუჯეტო წელს გულისხმობ აქ, დავდგავთ ისე 4 ახალ პრემიერას და 4 ახალ სპექტაკლს შევთავაზებთ მაყურებელს. მე ვფიქრობ, ეს თეატრისათვის არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი.